თუმცა სპორტის გარეშე მაინც არ დაგტოვეთ ჩვენო ცირფას მაყურებელო და გეუბნებით რომ გაგაცნობთ რომ საფეხბურთო კლუბ ქობულეთის შუქურასა ონლაინ კაზინო კროკობეთს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის ფარგლებში კროკობეთი კლუბ ქობულეთის შუქურასა და მის ფეხბურთელებს სრულ მხარდამჭერი და სპონსორი გახდა. მხარეები იმედოვნებენ რომ ქართული სპორტის კომაგის კროკობეთის ეს თანადგომა საფეხბურთო კლუბის პოტენციალის გათვალისწინებით კლუბს წარმატებას მოუტანს. შუქურა ჯერ კიდევ 1968 წელს ქალაქ ქობულეთში დაარსდა. იმ დროისთვის გუნდი ქობულეთის სახელით ასპარეზობდა. ქობულეთის შუქურა არ არის პირველი გუნდი, რომელსაც ეხმარება კროკობეთი და რა თქმა უნდა ძალიან კარგი ფაქტი არის და მისასალმებელია და კარგი იქნება თუ სხვა კერძო კომპანიებიც უფრო აქტიურად ჩაერთვებიან ქართული ფეხბურთის განვითარებაში. თითოეული ქართული კლუბისათვის ბიზნესის გვერდით რომ მნიშვნელოვანია რამე თუ უჭირს დღეს ქართულ ფეხბურთს ჩვენ უნდა დაвихმაროთ მაქსიმალურად თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა დაეხმაროს ქართულ ფეხბურთს. კიდევ ერთხელ სარგებლობ შემთხვევით და კროკობეთს მადლობას ვუხდი იმ თანამშრომლობისათვის რაც დღეს ოფიციალურად ჩვენ შორის დადასტურდა. შევეცდებით რომ როცა იყო საუბარი რაღაც სახსრების ნაკლებობის გამო გამოწვეულ პრობლემებზე, ჩვენთან ერთად ეს პრობლემა რაც შეიძლება ნაკლები იყოს და რაღაც დასახული მიზნებისკენ და ეს მიზნები შეგვიძლია უკვე ერთად დავისახოთ, ალბათ უფრო ადვილი იქნება ერთად ბრძოლა და მუშაობა.